პირადი ურთიერთობები და განცდები რო აზანზარებს ფსიქიკას, ეგრე არაფერი არ აზანზარებს. იქნებ სულაც არ არის სამყარო უბედურება, იქნებ მე ვხედავ რაღაცას არასწორად. ძალიან დიდი წყვდია თან დგახარ წინ და რისკზე აგდებ შენს თავს და არც იცი რა გამოგივა. დაბალ ცნობიერებაში ერთ წრეზე ტრიალი მიდის მუდმივად, ტოქსიკური ურთიერთობები რა არის. ერთი მისდევს მეორეს, არ იღებს იმის უარს და მე შენთან არ უნდა და ეხლა ჩემთან იყავი. აი ეს რო დაინახო, რამდენად შეურაცხმყოფელია. როდის იწყება პიროვნული განვითარება? უნდა გადაგიაროს, გაგანადგუროს, რომ ჩამოგეშალოს ეს ეგო, რომ ადამიანად იქცე. თუ ქაოსი დიდია თქვენში და კონტაქტი გაწყვეტილია თქვენს თავთან, პროცესი უკვე თავისთავად მტკივნეულია. ყველა ტანჯვის უკან დგას კონკრეტული აზრი. ხო, ადამიანის ყველანაირი ბოდისკენ მიდრეკილება, კი მკითხავი, ნათელმხილველი, რა ვიცი, მჩხიბავი, ყველაფერი უნდა მიიღე, ნუ ებრძვი, დააკვირდი, გააცნობიერე, რატო მოხდა. სასოება მექნება ქრისტესი და ის ამაცილებს ყველა უბედურებას, იმან თავის თავსაც არა აცილა. გითხრა, რომ რაც გასავლელია, ის უნდა გაიარო. ყველაფერი სისულელეა სიყვარულის გარდაო. მეგონა რომ მწვერვალები უნდა გადამეარა დედასთან, ვოლმობდი მამასთან, ხალხთან შეჯიბრი. მოიხედავ და ხვდები, რომ რატო, რისთვის მჭირდებოდა ეს ომი. ჯანდაბამდის გზა ქონია ამ ყველაფერს. ეხლა მთელი ჩემი სადარდებლები დღეს დილას რო გავიღვიძე და რაღაცებზე ვნერვიულობდი, მართლა აი ზემოდან შევხედე. რა ახლავს იცი ამას? გამარჯობა, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება სალომე კასრაძის პოდკასტზე. დღევანდელ ეპიზოდს წარმოგიდგენთ სადაზღვევო კომპანია იმედი ელი, რომელსაც თქვენთვის კარგი სიახლე აქვს. ინდივიდუალური ჯანმრთელობის დაზღვევა უნო კომფორტი უკვე გამონაკლისების გარეშეა, რომლითაც სარგებლობა ულიმიტოდ შეგიძლიათ. ეს ნიშნავს იმას, რომ დღეიდან დაზღვევა უფრო მარტივი, გასაგები და გამჭვირვალე გახდა. ჩვენი პოდკასტის მაყურებლებს კი შეგიძლიათ ისარგებლოთ 15%-იანი ფასდაკლებით და შეიძინოთ უნო კომფორტი ონლაინ. პრომო კოდს დავებ გვერდს ნახავთ ვიდეოს ქვემოთ აღწერილობაში. რა თქმა უნდა, ჩაწერები მიმდინარეობს პოდკასტ არეაში და წარმოგიდგენთ ჩემს სტუმარს, ფსიქოლოგ ნონა ხიდეშელს, რომელსაც სიხარულით მივესალმები უკვე მეორედ ჩემ სტუდიაში. სალომე. მადლობა ნონა, რომ დღეს ხარ ჩემი სტუმარი და ჩვენი საუბრის შთაგონება გახდა ნონას ერთ-ერთი პოსტი. ნონა ძალიან აქტიურია სოციალურ ქსელში და გვანებიურებს ამით და ეს სტატუსი როდესაც წავიკითხე, მაშინვე დავსკრინეთ, ჩავუგდე და ვუთხარი, რომ მოდი ამ თემაზე ვილაპარაკოთ. ამ სტატუსს მე წაგიკითხავთ მოგვიანებით აუცილებლად. მანამდე კი გეტყვით რაზეა ჩვენი დღევანდელი პოდკასტი. ეს იქნება პიროვნული განვითარების გარშემო და ნონასთან მექნება ჯერ პირველ რიგში ის კითხვა, რომელიც დამრჩა წინა საუბრიდან, ჩვენ როცა ვსაუბრობდით, მაშინ შენ ამბობდი, რომ ძალიან კარგია, რომ 30 წლის მერე გააჩინე შვილი, იმიტომ რომ მანამდე ესე ხელით მაჩვენე, რომ მანამდე სადღაც დაუფრინავდიო. ხო და შენთვის აი რა არის ეს დაუფრინავდი? ხშირად ვამბობთ ამ ფრაზას, ხო? მე მაშინ დაუფრინავდი, აი წარსულზე რო ვლაპარაკობთ და ყველას თავისი აზრი აქვს ჩადებული ამ ფრენაში. რას ნიშნავს ეს დაუფრინავდი? შენთვის რა არის? აი როგორი იყავი მანამდე? აი იცი რა არის, დაუფრინავდი ნიშნავს არაკონცენტრირებულ ცნობიერებას, ცხოვრობ შენი სურვილებისთვის, სიამოვნებისთვის, გჯერა 1000 ილუზიის. ცხოვრობ შენი თავისთვის და ნაკლებად გაქვს პასუხისმგებლობები, ნაკლებად შეგიძლია გაიაზრო, მაგალითად, თუნდაც რამხელა პასუხისმგებლობა შეიძლება იყოს შვილი. 30 წლამდე ჩემი აზრით არის დრო, როცა ადამიანმა ძალიან ბევრი რამე უნდა ამოწუროს თავის თავში, თავის თავთან დაალაგდეს, გაიგოს რა უნდა, როგორ უნდა, ვისთან უნდა, რანაირად უნდა და ამას ძიება ჭირდება. ეხა ესე არ არის, რომ სრულწლოვანი გახდი და ყველაფერი იცი და მე ეს 30 წლამდე მქონდა, ეხა 25-მდე მქონდა ძალიან აქტუალურად უფრო, შემდეგ შეფერხდა, მაგრამ მაინც ვიტყოდი, რომ სადღაც დაკარგული ვიყავი, ანუ იმდენად საკუთარი თავში ვიყავი მოცული ამ ძიებით და საკუთარი თავით შეპყრობილი, რომ ამ დროს უუნაროც კი ხარ რეალურად, რომ ვინმეზე აიღო პასუხისმგებლობა რა. და მე მგონი გარდა ის, რომ ვთქვათ, შვილზე შეგიძლია პასუხისმგებლობა იყო ზოგადად ურთიერთობაზე, ოჯახზე, აი სანამ ადამიანი შენ რო ახსენე, რომ შენი თავით ხარ მოცული. ანუ ამაში ხო იგულისხმება, რომ შენ ხარ ეგოცენტრული, შეიძლება ეგოისტიც უკიდურეს შემთხვევაშიც და უბრალოდ არ გესმის სხვა ადამიანების, არც გინდა რომ გაიგო. არ გესმის, აი სუფთად მაგ ტერმინოლოგიით არ გესმის. არ შედის.. შიგნით იმდენად ქაოსია და იმდენად შენ ხარ ყველგან და შენ ხარ ყველგან მოუწესრიგებელი, დაუბალანსებელი, რაღაც გინდა და არ იცი რა გინდა, რომ ამ დროს ვერ შემოდის მეორე ადამიანი. წესრიგი არ არის ხვდები გონებაში და ეს არის ყველაზე მტკივნეული პერიოდი, უბრალოდ კარგია რომ ამას ძალიან ახალგაზრდობაში გადიხარ. ახალგაზრდობას აქვს თავისებური ენერგია, მხიარულება, ილუზიები, ძალიან მარტივად უყურებ ისეთ რამეებს, რასაც მერე ვეღარ უყურებ მარტივად. საფრთხეს ვერ აღიქვავ საერთოდ და საფრთხესთან ხარ ძალიან ესეთი მიდგომა გაქვს ძალიან ინფანტილური, იმიტომ არის აი ახალგაზრდობაში საჭესთან რო ჯდები, აბსოლუტურად არაადეკვატური ხარ, გგონია რომ ყველაფერი მარადიულია, შენ არაფერი დაგემართება და როგორი ფატალურია ხშირად ეს მიდგომა და ბავშვს ჩემი აზრით აბსოლუტურად სხვა წესრიგი ჭირდება გონებაში რა. ახლა ჩემი გამოცდილებითაც ვიტყვი ამას, ხო, ბავშვი იმხელა რესურსს, იმხელა კონცენტრაციას, იმხელა ემოციას, იმხელა გონიერებას და ნების ყოფას მოითხოვს. აი რაც არ არის ახალგაზრდობაში, ეს არის ნების ყოფა და იცი რა არის ეგოცენტრული და ეგოისტი ხარ. ეს აუცილებლად ხარ, თუ ვინმე ფიქრობს, რომ არ არის, უბრალოდ არ იცნობს ცნობიერებას და მე ვიტყოდი, რომ დაკარგული ხარ, არეული ხარ. დღეს ერთი ხარ, ხვალ მეორე, ზეგ მესამე. ხარ კატეგორიული, ყველა შენი აზრი სწორი გგონია, ყველა შენი არჩევანი სწორი გგონია, ყველა შენი გატაცება სწორი გგონია. გგონია, რომ ყველა შენ გებრძვის, ისინი არასწორები არიან. და შენ სწორი ხარ და ყველაფერი იცი და ყველაზე კატეგორიული ხარ და ამას ძალიან ვგრძნობ, როცა პატარა ეს 25 წლამდე ვმუშაობ, 30 წლამდეც გოგო ბიჭებთან ვგრძნობ, როგორი კატეგორიულები არიან, როგორ გონიათ, რომ დაინახეს ჭეშმარიტება და ეხლა რაღაც ეს სერიოზული სახით გიხსნიან. ესეთი ვიყავი. აი ძალიან ტიპიური ეგეთი ბავშვი, ახალგაზრდა გოგო ვიყავი და ძალიან ალბათ ცოდვა ამ დროს შვილი შენს გვერდით. მას აკლია ყველაფერი, შენ ვერც კი ხვდები რა აკლია ეს არის უბედურება. ვერც კი ხვდები. ის კი არა რომ იაზრებ აკლია და არა, ვერც კი იაზრებ, იმიტომ რომ ისე მიდის შენი ცხოვრება, რომ ეს ბავშვი თითქოს არის თავისთვის, თითქოს შენს შიგნით სივრცე ვერ დაიჭირა და ეს ეხა იგრძნობა კიდეც შემდგომში უკვე ბავშვები როცა იზრდებიან და ყვებიან თავის ცხოვრებაზე, ერთ-ერთი მიზეზი ის, რომ ბავშვებს აქვთ ტრავმები, არის აი ჩამოუყალიბებელი მშობლები, რომლებსაც საერთოდ ვერ გაუგიათ რა უნდათ ცხოვრებაში. ეხლა შენ ახსენე, როდესაც ჩემთან მოდიანო 25, 30, ანუ ამ ასაკის კატეგორია უფრო ხშირად მოგმართავს დახმარებისთვის? ვერ გეტყვი ეხა ასაკობრივად ალბათ 50 წლამდე, 18 წლიდან ვერც გეტყვი რომელი უფრო მეტია ნაკლები, მაგრამ მაგას აქ ახასიათებს თავისებური ესეთი რაღაცა ჯიუტი ფანატიკური ინფანტილური, ხო, დარწმუნებულობა და რო უყურებ მე ამათ პირველი ჩემი თავი მახსენდება. <laughs> მე ძალიან ესეთი თვითდაჯერებული ტიპი ვიყავი და ხო და აი როდის იწყება პიროვნული განვითარება? საერთოდ ფსიქოლოგი ხო ამაში ეხმარება ადამიანს პირველ რიგში და არა იმაში, რომ მოუგვაროს რაღაცეები. არა, ფსიქოლოგია ვერაფერს ვერ მოგიგვარებთ, ვერავინ ვერაფერს ვერ მოგიგვარებთ ცხოვრებაში, გამორიცხულია. თქვენს მაგივრად ვერავინ იცხოვრებს და თქვენს ტკივილს ვერავინ გაივლის. მინდა უბრალოდ უთხრა მაყურებელს, რომ არ იფიქროთ, რომ ვინმემ ტკივილი აგაცილოთ, გამორიცხულია, თუ ის გასავლელია, თქვენ ამას გაივლით. გასავლელი ნიშნავს, რომ თუ ქაოსი დიდია თქვენში და კონტაქტი გაწყვეტილია თქვენს თავთან, პროცესი უკვე თავისთავად მტკივნეულია, იმიტომ რომ გაწყვეტილი კონტაქტი ნიშნავს, რომ შენ სავსე ხარ პატერნებით, იდეებით, წარმოდგენებით, ოცნებებით და კატეგორიული ხარ, რომ ზუსტად ესე უნდა წავიდეს შენი ცხოვრება და თუ ესე არ წავა, ნუ მაშინ ეს არის ცუდი, ეს არის უბედურება, ეს არის რაღაცა კოშმარი და ასე შემდეგ. როდის იწყება? არ ვიცი, ყველასთვის ინდივიდუალურია. ვიღაცისთვის შეიძლება 14 წლის ასაკში დაიწყოს, ვიღაცისთვის 20, ვიღაცისთვის 50 წლის ასაკში. ყველაფერი დამოკიდებულია და ნამდვილად ესეა ეხა ცნობიერების უნარზე. რამდენად ცნობიერება მაღალია, გახსნილია, მიმღებია. რაც უფრო შეზღუდულია ცნობიერება, იქ ნელა მიდის ძალიან პროცესები. მაღალი ცნობიერება რითი განსხვავდება, იცი, დაბალი ცნობიერებისგან? მაღალ ცნობიერებაში სწრაფად გადის. ძალიან წამში იაზრებს, ხედავს, აკვირდება, იღებს, უშვებს. დაბალ ცნობიერებაში ერთ წრეზე ტრიალი მიდის მუდმივად. ეს არავის ბრალი არ არის. არ ვიცი, ეს იბადებიან ესე ადამიანები, ამას ჩვენ ვერ ვუარყოფთ, ისევე როგორც სწავლის ნიჭი ვიღაცას აქვს, ვიღაცას არ აქვს, ეს ფაქტია. ისევე. უნარები. ხო, უნარები, ეხლა. ამაში სხვადასხვა უნარები აქვს ადამიანს რა და ყველა ინდივიდუალურად არის ძალიან საინტერესო, ხო? და შესაბამისად ვერ იტყვი როდის. რაც უფრო ძლიერია იდეოლოგია, ტრადიცია, რელიგია, ესეთი განპირობებული, ჩალაგებული იდეები გვიან. უფრო გვიან დიდი ხანი ჭირდება გონებას. იცი რა უფრო ვიგულისხმე როდისში? აი როდესაც ადამიანი გადაწყვეტს, რომ ჩემ ცხოვრებაში რაღაცას არასწორად ვაკეთებ. ეხლა მე მინდა განვითარდე. პიროვნულად განვითარდე მაგალითად. და აი რომ გონიათ, რომ აი ეს არის პიროვნული განვითარება, მაგრამ რეალურად ის არ არის, რაც მათ გონიათ. აი როდის იწყება რეალური განვითარება? აი რა უნდა მოხდეს ადამიანის ცნობიერებაში? ბევრი ცუდში ვგულისხმობ იმედგაცრუება. შენი ესეთი წარმოდგენებით დალაგებული გეგმა რო გაქვს, ხო, ეხლა სკოლა დავამთავრე, ეხლა უნივერსიტეტი დავამთავრე, ეხლა სერტიფიკატი ავიღე, ეხლა წავედი იქ ვმუშაობ, ის აი ამ ყველაფერში რო ხვდები, რომ მაინც ვერსად ვერ მიდიხარ, მაინც არავის არ ჭირდები, მაინც ვერაფერს ვერ აკეთებ, ვერ ალაგებ, თითქოს იცი, თითქოს გაქვს, ვერ პოულობ შესაბამის გარემოს, სამსახურს, იმას, მოუწესრიგებელი. პირადი ცხოვრება ძალიან დიდ როლს თამაშობს, ეს უცნაური რამეა, მაგრამ ესეთი პირადი ურთიერთობები და განცდები რო აზანზარებს ფსიქიკას, ეგრე არაფერი არ აზანზარებს. სამსახური როგორ იცი, ხა მიჯაჭვულობა არ არის, ერთიდან წახვალ მეორეში, მეორე და მესამეში პრობლემა არ არის, მაგრამ პირად ურთიერთობაზე მგონია რომ ყველაზე სერიოზულ პროექციებს არაცნობიერი აქ უშვებს რა. აი ყველაზე სერიოზული დამრტყმელი ძალა მანდ გამოდის და მანდ ხდება რომ ჩამოგეშლება თავზე ყველაფერი, იმიტომ რომ ეს შეპყრობილობამ, რაც ადამიანები სიყვარულს ეძახიან, მიჯაჭვულობამ შეიძლება ისე ჩაკეტოს ენერგია, ისეთი უნარ რო გაგხადოს შენი საკუთარი ნიჭიც კი ვერაფერში ვერ გამოიყენო, იმიტომ რომ გონებაში ბნელდება. აი პროცესები იცვლება, თითქოს ხვდები, რომ გამოკეტილი ხარ და ვერ მიდიხარ. ეს ყველაფერი პროექციების ხო, ეს ყველაფერი არის, როდესაც შენში ესეთი ჩადებული შინაარსები გამოვიდა. ბოლოს და ბოლოს გამოვიდა. და გამოვიდა ნიშნავს, რომ გამოვიდა ის, რაც ავთენტურია, რასაც გაცნობიერება უნდა და შენში ინტეგრაცია უნდა და შემოერთება და ამ დროს შენ იყურები გარეთ, იმიტომ რომ პროგრამა მოგაჩაჩეს ხელში, რომ რა არის ცხოვრება და რას უნდა მიაღწიო, რომ ამ დროს არის სიყვარული, ამ დროს არის კარიერა, ამ დროს და ესეთია, ესეთია, ესეთია. ეს არ არის ჩვენი რეალური ცხოვრება, გარეთა შაბლონები ეჯახება იმ რეალობას, რომელიც შიგნიდან მოდის. მერე ვერავინ ვერაფერს ვერ გიხსნის, იმიტომ რომ ყველა ამ შაბლონების ტყვეა, ყველა ამ პატერნების ტყვეა, ყველამ ესე იცხოვრა, ყველა ცუდად არის და ბოლოს იმაზე თანხმდება ყველა, რომ სამყარო აი ესეთი უბედურებაა და ძალიან ცოტა ხვდება, იწყებს ფიქრს, რომ იქნებ სულაც არ არის სამყარო უბედურება, იქნებ მე ვხედავ რაღაცას არასწორად, იქნებ ჩემი პატერნები, ჩემი წესები, ეს რაღაცა წარმოდგენები არის არასწორი და იქნებ სულაც მე რაც ვიცი ეს არის არაფერი. და ეგ როცა გავაცნობიერე, აი მივედი მაგამდე, რომ იქნებ მე ვცდები რაღაცაში. მაგრამ არ მაქვს ინსტრუმენტი, რომ აი ეს იქნებ მერე მართლა რეალობაში გადავიტანო და შევცვალო აი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს ხო გაფიქსირებული განწყობები, ამის შეცვლა ხო არ არის ესეთი ადვილი. არა, ადვილი არ არის, მაგრამ იცი რა არის, ინსტრუმენტი არის თვითონ იმ მომენტში. მომენტში ხდება გაცნობიერება. გაცნობიერება ესე არ ხდება, ვიჯდე ახლა მე ვარსკვლავებს უყურებდე. იმ მომენტში, როდესაც ახლა მე მოვედი დავუშვათ შენთან რაღაც განწყობით, რაღაც მოლოდინით, შენგან ვერ მივიღე, სრულიად საპირისპირო მივიღე სიცივე, ან პირიქით ინტერესობა, ან აბსოლუტურად სხვა ტიპის ინტერესი. ანუ გაცნობიერება ნიშნავს, რომ მე ამას ტრაგედია კი არ უნდა დავარქვა, უნდა დავიწყო ფიქრი, რომ ამ ადამიანს ეს ხედვა აქვს, ესე მხედავს, მე ესე ვხედავ, ესე იგი მე სხვა მინდა ამისგან, ამას სხვა უნდა ჩემგან. მერე ვაგრძელებ იმას, რომ მაშინ რატო ჩავიციკლე მე ამაზე, რატო ვერ ვიღებ ამას როგორც ფაქტს? იმიტომ რომ თუ ჩვენ ვაღიარებთ პიროვნულ თავისუფლებას და პიროვნებას ზოგადად როგორც რაღაცა ცალკე მოაზროვნე არსებად, მაშინ რატომ არის პრობლემა, რომ შენი ჩემდამი დამოკიდებულება მე ვერ მივიღო? და მაინც და მაინც ჩავიციკლო იმაზე, რომ ზუსტად ისე უნდა გქონდეს ჩემდამი დამოკიდებულება, როგორც მე მინდა. პირადი ურთიერთობები ამ ნიადაგზე არ არის რეალურად პრობლემატური, რომ მოგწონს ვიღაცა და უცებ აღმოჩნდება, რომ იმისთვის შენ ხარ კარგი მეგობარი და შენ გაქვს დრამები, ნუ ეს როგორ, ის როგორ, მაგრამ მანდ უნდა აი გაცნობიერება რას ნიშნავს, იცი? არ წახვიდე დრამაში, არ წახვიდე ტრაგედიაში, არ წახვიდე რაღაცა ლანძღვაგინებაში და რაღაცა სამყაროს დასასრული არ წარმოიდგინო და შენ თავს კითხო, რომ იქნებ მე თავიდანვე. ეს ადამიანი, ან ეს ურთიერთობა დავინახე ჩემი სურვილებით და არა რეალობაში და ეს ყოველთვის ესეა. შენ როდესაც ადამიანს დაინახავ, ხა იცი, ერთ რამეში ადამიანს ვერ გავამტყუნებ, იმდენად ღრმა არის ეს პროექციები, შენ აზზე არა ხარ როგორ კეთდება, აი ვერავინ ვერ ახსნის როგორ ხდება, რომ დაინახავ ადამიანს და აბსოლუტურად მეგობრული ურთიერთობა გიყალიბდება და ვიღაცას დაინახავ და რაღაცა ლენჩივით უყურებ, ხვდები რომ რაღაც გრძნობები გამოდის და შენც არ იცი რა გემართება, ხო? ნუ ეს რაღაცები ყველას განგვიშთია ხო ცხოვრებაში. მესმის რომ ამ დროს ძალიან ძნელია რამე აკონტროლო და რატომ მოხდა შენს გონებაზე ესეთი მაგიური თავდასხმა ამ რაღაცა შინაგანი შენი ემოციების, იმიტომ რომ იმდენად ბნელია ადამიანის ფსიქიკა, მე სულ ამას ვიძახი, არავინ ისაუბრავს ფსიქიკაზე რაღაც ისეთზე, რომელიც მან იცის. ეს არის შარლატანობა. ისეთი სიბნელეა შიგნით, საიდან რა მოდის, რატომ მოდის, რისთვის მოდის, რა თავდასხმები აქვს ამ ყველაფერს, რა არ ვიცით და არც უნდა ვეძებოთ. ხო, ვერც გაიგებ, უარესად გირევს გონებას. ამ ისევე როგორც შენ რო ეძებო ღმერთი მილიონი წელი, უფრო აირევი და აირევი და მას ვერ იპოვი. ჯობია აი ამ გამოვლინებებს უყურო, იმიტომ რომ ის იმიტომ ავლენს თავს, რომ გაჩვენოს, რომ ეხლა მოდი აი აქ დაიწყე სწორი დანახვა და უბრალოდ გადახვალ სხვა ეტაპზე და დანახვა მანდ ხდება, ხვდები, აი შენ რო ამბობ, რომ აი ეს ხო რთულია, მაგრამ თუ შენ მიხვდები, რომ ტრაგედიას კი არ, დრამას კი არ დაარქმევ ურთიერთობას და იტყვი, რომ უბრალოდ მე მინდა ეს, მაგრამ რეალობა არის ის, რომ იმიტომ რომ იმასაც ხო თავისი ჩრდილი აქვს, თავისი არაცნობიერი აქვს, თავისი შიშები და კომპლექსები აქვს, თავისი, რა ვიცი, ღრმა გზა აქვს, რომელსაც თვითონ გადის და შეიძლება წარმოდგენაც არა აქვს და ნუ ორმა ადამიანმა სხვადასხვა წერტილიდან დაინახა ერთმანეთი, გამოიწვია განსხვავებული ემოციები. აი ეს უნდა მიიღო საღად და მერე წაღვე. და მიიღო და გააცნობიერო, შენ შეიძლება სევდაში დარჩე და უსიამოვნებაში, მაგრამ ჯობია ეს რეალობა მიიღო და თქვა, რომ უბრალოდ მე ვერ ვეგუები იმას, რომ ამ ადამიანისგან მინდა რაღაცა ვაშლი და მაძლევს ბანანს, ვიდრე ის, რომ აი რაღაცა ტრაგედია, ამას მაინც მივაღწევ, იმას მაინც მივაღწევ, აი ეს რაღაცა ხო, მაგრამ მაინც არის ხოლმე, აი რატომ მაძლევს იმ აი რატომ გამიკეთა ეს, რატომ პირდებოდა მანამდე სხვა, რატო იყო არა, როცა გვპირდებოდა ეგ სხვა თემაა, ეგ კიდე მეორე ქეისია, რო გვპირდება. მე ხა უბრალოდ როგორ ქეისზე ვისაუბრე, იცი, რომ შენი აწყობილი მოლოდინებით რო ხარ და რეალობა რო აბსოლუტურად სხვა. და არ გინდა მიიღო ეგ რეალობა. ხო, არის მეორე ქეისი, როცა სრულიად შეგნებულად გაზლაითინგი რო ხდება, სრულიად შეგნებულად რო მოდის ადამიანი მანიპულაციით იმით, რომ გატაროს თავის ჭკუაზე, მოგარგოს თავის ცხოვრებას და თავის გრაფიკს ამავე დროს რა. ეს მეორე თემაა კიდე. აქ უფრო გამიზნული ადამიანის რაღაც ესეთი ჩრდილი და ცუდი თვისებებია წინ და ეგოიზმი, მოდი ესე ვთქვათ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ეხლა კითხვა იყო ესეთი, რომ როგორ უნდა მოხდეს ამის დანახვა, რომ ერთ დღეზე აი ესე უნდა და მერე პრაქტიკაში ხო, პრაქტიკაში მხოლოდ და მხოლოდ მუშაობს ის, როცა შენ ამბობ, რომ მე კი მინდა ესე, მაგრამ არის ეხლა რეალობა ეს. მოდი ეხლა მივიღო ეს ტკივილი, ეს სიცარიელე და წავყვე, აბა რას მომიტანს. აი მხოლოდ აქ არის გასასვლელი. დანარჩენი ყველგან ჩიხია. ეს დისკომფორტი სულ არის ადამიანი ამ ტკივილის გარეშე ვერ არის, იმიტომ რომ ტკივილი პირდაპირ უკავშირდება ნერვულ სისტემას და ამ შენს ემოციურ ფონს. აქ ტკივილს აღძრავს თვითონ ტვინიც და შემდეგ უკვე ნერვული სისტემაც, მაგრამ შედარებით მარტივად გასასვლელი გზაა. ტკივილს ადამიანი ვერ ეცდება. სანამ ადამიანის სურვილების წარმოდგენების და თავისი ამ ბნელი არაცნობიერის გავლენის ქვეშ არის, ტკივილს ის ვერ ეცდება, იმიტომ რომ ყველაფერი აი როგორც მშობიარობა არ არსებობს ტკივილის გარეშე, ხო? გასაგებია რომ ტკივილგამაყუჩებელი არსებობს, მაგრამ თვითონ პროცესი ხო არ არსებობს, იმიტომ რომ იმდენად იცვლება, ისეთი პროცესი მიდის, ეს იწვევს ტკივილს, ეს უკვე ანატომიაა, ხო? აი ფსიქოლოგიაც ეგ არის, ხვდები? არის რაღაცები, რაც უბრალოდ ტვინისთვის აღიქმება როგორც ტკივილი. ხო, ესე იგი პიროვნული განვითარება ტკივილის გარეშე ვერ იქნება. არ არის, ნუ სამწუხაროდ არ არის კი. არ არის არც იმედგაცრუებების, ეს იმედგაცრუებას ესე რომ გაურბის ადამიანი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, იმიტომ რომ ხშირად იმედი, რასაც შენ ეძახი, შენი შაბლონები, პატერნები, ანუ სრული ილუზიებია, ხვდები? და ეხლა ეს უნდა დაინგრეს, სხვანაირად ვერ გახვალ შენს გზაზე და ჩვენი არსებობა სრული მხოლოდ მოგზაურობაა, დრაივია, მეტი არაფერი, შეუჩერებელი მოძრაობა. ეხლა პიროვნულ განვითარებაზე როცა ვსაუბრობთ, დღეს ძალიან პოპულარულია ათასგვარი ტრენინგები, რაღაც ვორქშოპები, თუნდაც ფსიქოლოგთან სიარული, რაღაცა მილიონი პროგრამა არსებობს და. შეიძლება რომ აი ამ ყველაფერზე, ანუ პიროვნულ დამოკიდებულებაზე, მუშაობაზე იყო დამოკიდებული. ანუ რაღაც ნარკოტიკივით რო გქონდეს, რომ გგონია რომ რაღაცას აკეთებ, გამოგდის, მაგრამ იმდენად ხარ დამოკიდებული აი ამ სწავლაზე. არა, ეგ ხო იდეოლოგიაა ჩვეულებრივი. ხო, ესეც იდეოლოგიაა. რელიგიაზეც მასე ხარ დამოკიდებული. როცა იდეოლოგიაზე ხარ დამოკიდებული, არაფერი არ იცვლება. ერთი ნაბიჯით ვერ წახვალ წინ. ერთადერთი პიროვნული გამოცდილება, ანუ უნდა მოусმინო ადამიანს, რომელიც გეუბნება, რომ მე კი არ გასწავლი, უბრალოდ მოგიხმარები შენი გზა დაინახო. მოგიხმარები, რომ ეს არის ეხლა ბილიკი, რომელიც უნდა გაიარო და ცოტათი აქ რაღაცა თავის გამოცდილებას გეტყვის. ვინც გეუბნება, რომ მე ვიცი და მოდი წამომყევი ეხლა ჩემს გზაზე, ეს არის ჩვეულებრივი ლიდერი, რომელსაც მიმდევარი უნდა და ეხლა ამის უკან უფრო კომერცია დგას, ან ამბიცია, ან რაც იყო ხო, ეხლა ახალი არ არის, ადრე რელიგიები იყო ესეთი ძალიან აქტუალური ფილოსოფიური სწავლებები, ეხლა პიროვნული განვითარება, ჩვეულებრივი კომერცია, იმიტომ რომ შეხედავ ადამიანს, რომელიც თვითონ არის სადღაც გაურკვევლობაში და უცებ აგროვებს ჯგუფს და ეუბნება, რომ იცი რა, მე თქვენ ეხლა გასწავლით როგორ გახდეთ შფოთვების შიშების გარეშე. ეხლა ეს ბოდვაა, მაგრამ მეორე თემაა, რომ ეხლა ადამიანს ყველანაირი ბოდვისკენ მიდრეკილება აქვს. ეხლა ადამიანს მკითხავი, ნათელმხილველი, რა ვიცი, მჩხიბავი, ყველაფერი უნდა. რატო? იმიტომ რომ აი ეხლა ეს რაც წეღან ვილაპარაკეთ ჩვენ გაცნობიერება, ეს არის ცნობიერების, მოდი ვთქვათ, რაღაც ეტაპი. ამ ეტაპამდე ისეთი ქაოსია გონებაში, მხოლოდ ეძებ გამოსავალს. გამოსავალს გარედან. შიგნით რო გამოსავალი შემოგთავაზოს ცნობიერებამ, აი დღეს უკვე ხმამაღლა შემიძლია ამაზე ლაპარაკი. რაღაც ეტაპზე უნდა იყოს ცნობიერება მისული. თუ არ არის რაღაც მდგომარეობამდე, შანსი არა აქვს ადამიანს. ამიტომ მე სულ ვამბობ, რომ რელიგიებმა ძალიან კარგი როლი ითამაშა, ძალიან განუვითარებელი ცნობიერების პერიოდში, ძალიან კარგად, იმიტომ რომ მოაგროვა ეს ხალხი რაღაცა სიმბოლოები გაუღვიძა, ის რაღაც თითქოს დისციპლინაში ჩასვა და ნუ ნელი ტემპია, მაგრამ მაინც არის ყოველ შემთხვევაში ჰაერში არ რჩება ადამიანი, ხო, ამიტომაც შექმნა ადამიანმა რელიგია. და თუ არ მივიდა ამ კონდიციამდე, ხვდები, რომ აზრი არ აქვს იქ და ჯობია აი რაღაცით თავი გადაირჩინოს. აი ეს იქნება ასტროლოგია, ვარსკვლავები, მკითხავები, ვიღაც თავის სულელი მასწავლებელი, მაგრამ რომელიც რაღაცა ისეთი კარგი დემაგოგი ორატორია, ხო? ამიტომ მე მესმის აბსოლუტურად, ეხლა დაახლოებით იგივეა მე რო ვიყავი 14 და 13 წლის რო ვინმე ჩემთვის ამ თემაზე დაეწყო ლაპარაკი, ვერაფერს ვერ გავიგებდი და რა თქმა უნდა ჯობდა რომ ისევ ვიღაცა ჩემნაირ სულელებთან ერთად ყოფილიყავი, იმიტომ რომ იქ რაღაცა ენერგიის სუბლიმაცია მიდის, რაღაცას გავიგებ, იმას მაინც მივხვდები, რომ ბოდვაა ეს ყველაფერი და ესენიც ჩემნაირი სულელები არიან. ამიტომ ეს ტერიტორია მუდამ იქნება აქტუალური კონკრეტული ცნობიერების ადამიანისთვის. რაც უფრო მაღლა ადის ცნობიერება, უფრო ნაკლები ხალხია იმ ტერიტორიაზე. ხო, უფრო ნაკლები გისმენს, იმიტომ რომ შენ ხშირად ხვდები, როცა მუშაობ ადამიანებთან, მარტო მუშაობ არა, აი პოდკასტებში დავდივარ, ლექციები მაქვს ის ადამიანები რომ მისმენენ, ხვდები მისმენენ თუ არა. ანუ გიყურებენ ადამიანები, მაგრამ ხვდები რომ ვერ გისმენს. აი ხშირად მithქვავს, რომ აი ვგრძნობ როგორ იკარგება ჩემი ა წამყვანზე ამბობ თუ აუდიტორიაზე? აუდიტორიაზე, ხო. წამყვანიც შეიძლება იყოს ეგეთი ტელევიზიებში მაგალითად. გიყურებს და ხო, აი აუდიტორიაში ინდივიდუალურადაც ხვდები, რომ შენი ყოველი სიტყვა სადღაც გარბის, ანუ არ მოხვდა რა, ეხლა ეს იმ ადამიანის ბრალი არ არის. ცნობიერება მოცემულ მდგომარეობაში, მაგიტომ არის სავალალო კაცობრიობის ბედი ტანჯული, იმიტომ არის ისტორია ადამიანების ტანჯული, სულ ისტორია რაღაცა ძალმომრეობის, ჩაგვრის, ექსპლუატაციის, იმიტომ რომ აი ეს დაბალი ცნობიერება, სადაც ეგოა წამყვანი, იმან მარტო ეს იცის მოხვეჭა, ეგოს გონია რომ მარტო მე, იმიტომ რომ ისიც ესეთი რაღაცა უღმართი რაღაცა მდგომარეობა, მას გონია რომ რაც მეც გადაყლაპავს და იმაში როა ანიმე როა მოჩვენებებით გატაცებული, ხო იცი, ეგ შავი ის რომ მოდის მერე ამ გოგოს და რომ მეგობრდება პირს რო აღებს და ყველაფერს რო ყლაპავს, ეს ხო ტრაგიკული პერსონაა რა, ესეთი არქეტიპია, რომელსაც გონია რომ უბრალოდ რო დანაყრდეს უნდა ჭამოს და ესეა. რაც უფრო დაბალია ცნობიერება, ეს ეგოს ხარჯზეა შევიწროებული და. ცნობიერების გაფართოება ხდება ეგოს შევიწროვების ხარჯზე. და შესაბამისად მას გონია რომ ბევრი უნდა ყველაფერი, საკვები, ფული, რაღაც ასხმული რაღაც სისულელეები, ძალაუფლება ის, ნუ მაგრამ მაინც ცოტათი მაინც იტანჯება ადამიანი. ასე რომ აი ეს რაღაცა დიალოგი რო შედგება უკვე ადამიანს მოსმენა რო შეუძლია, ეს ნიშნავს, რომ რაღაც კონცენტრაციის კერები გაჩნდა შიგნით, ანუ ცნობიერებამ დაიწყო მობილიზება და აი აქ უკვე შეიძლება ვისაუბროთ რეალურად პიროვნულ განვითარებაზე, მაგრამ რა ახლავს იცი ამას? როდესაც ამ კონდიციამდე მივა ადამიანი, ის მომენტალურად ხვდება, რომ მარტოა ამ გზაზე. მომენტალურად ხვდება, რომ მაინც თვითონ უნდა ეძებოს თავისი ინდივიდუალური განვითარების გზა. მას უკვე აღარ ჭირდება ამდენი ხმაური და ამდენი მასწავლებლები და ამდენი ლიდერები. მაგრამ ეგ რაღაც კონკრეტულ ასაკში ხდება. მე მგონია, რომ მე ასაკი რო იყოს კიდე რა უჭირს ხშირად შეიძლება დაბერდე და საერთოდ არ მოვიდეს. ცნობიერების რაღაც ეტაპზე მოდის. სხვათა შორის მე მქონია, აი რამდენიმე თვის წინ ზუსტად ეგ გავიაზრე, რომ მეთქი ეხა მოდი ამას ისე გადავწყვეტ, რომ არავის არ ვკითხავ არაფერს. ეს გავაკეთე, მაგრამ რაღაცა გვერდითი მოვლითი რაღაცებით ვცდილობდი სხვისი აზრის გაგებას. აი ვითომ აი ესე უბრალოდ რაღაცა ვითომ ჩამოვაგდე თემა, ანუ საუბარი ამ თემაზე და ანუ კითხვა კი არ დავუსვი, ეხა რაღაც აზრი კი არ ვკითხე. უბრალოდ დავიწყე საუბარი იმ თემაზე და მერე მაინტერესებდა რას იტყოდა ის ადამიანი. ჩვენ ხო ყველას გვყავს ხო ჩვენი ავტორიტეტები, მაგიტო ვახსენე ეს ასაკი. რაღაც ვგრძნობ, რომ ადრე უფრო დამოკიდებული ვიყავი სხვის აზრზე, მაგალითად მამაჩემის, დედაჩემის, რაღაც სხვა ავტორიტეტების. ეხლა ისე ძალიან არ ვარ, მაგრამ ბოლომდე ამისგან განთავისუფლებული ვერ ვარ. ძალიან მინდა რომ ვიყო, მაგრამ ვერ ვარ. რაც მოდის, ის განთავისუფლებს შინაგანი სიმყარე რომ მოდის. რაღაცნაირი შინაგანი სიმყარე იგრძნობა, შენ გრძნობ, რომ აქ უკვე შეგიძლია მარტო წახვიდე და რაღაცა ტერიტორია მოსინჯო შენით, ასე რომ არა, ეგეც ნორმალურია, ხა მე კი არ ვამბობ, რომ აღარ დაიბადება თუ არა ადამიანი. ო, სალო, რა არ იცი? აი, რა გზაც გამოვიარე, დღეს რო ვფიქრდები, ისეთი რთულია ეს საკუთარ თავში გარკვევა, ისეთი რთულია, ისეთი ქაოსია შიგნით და სიბნელე, რომ მე კარგად მესმის ადამიანის რა. მე კარგად მესმის, რომ ადამიანს უჭირს, მე არ ვიცი ეს როგორ უნდა მოახერხო. მე არ ვიცი ძალიან ბევრი რამე როგორ მოვახერხე, როგორ გადავლახე, წარმოდგენა არ მაქვს, არ ვიცი. დღეს შეიძლება რომ მკითხოს ადამიანმა ვერც უპასუხო, მაგრამ ვიცი რომ ეს არის ძალიან დიდი წყვდია თან დგახარ წინ და რისკზე აგდებ შენს თავს და არც იცი რა გამოგივა. ასე რომ კარგად მესმის ადამიანის რეალურად, რომელსაც უჭირს და ეძებს მუდმივად გარე ავტორიტეტებს. წლებია, რაც ჩემი საქმიანობა წამოვიწყე სოციალურ ქსელში, მხოლოდ ისეთ კომპანიებთან ვთანამშრომლობ, რომლის მომხმარებელიც ვარ ან ვენდობი. სწორედ ასეთი კომპანიაა იმედიელი. უკვე წლებია ჩემი ჯანმრთელობის დაზღვევას სწორედ იმედიელს ვანდობ. ამ კომპანიას ჩვენთვის განსაკუთრებით კარგი სიახლე აქვს. ინდივიდუალური ჯანმრთელობის დაზღვევა უნო კომფორტი უკვე გამონაკლისების გარეშეა, რომლითაც სარგებლობა ულიმიტოდ შეგიძლიათ. ეს იმას ნიშნავს, რომ დაზღვევა დღეიდან უფრო მარტივი, გასაგები და გამჭვირვალე გახდა. მომხმარებლებს აღარ მოგვიწევს გამონაკლისებში გარკვევა და უფრო მარტივად შეგვეძლება ავარჩიოთ ჩვენს საჭიროებებზე მორგებული პაკეტი. პოდკასტის მაყურებლებს კი იმედიელი გთავაზობთ 15%-იან ფასდაკლებას უნო კომფორტზე, რომლის შეძენაც ონლაინ შეგიძლიათ. ვებგვერდი და პრომო კოდი ვიდეოს ქვემოთ აღწერილობაში დაგხვდებათ. იმედიელი უკვე 31 წელზე მეტია მომხმარებლებს მათ საჭიროებებზე მორგებულ დაზღვევას თავაზობს და დღეს უკვე 270 000-ზე მეტ დაზღვეულს ემსახურება. იმედიელი ესაა დაზღვევა, რომელსაც ირგებთ. და სწორედ ამას ეხებოდა შენი სტატუსი და მოდი მე მგონი ახლა კარგი დრო არის რომ წავიკითხვათ. ჩვენ ხშირად მთელი ცხოვრება ვეძებთ ვიღაცას, ვინც დაგვიცავს, გვიხსნის, გვეტყვის რა გავაკეთოთ და ჩვენს ცხოვრებას მოაწესრიგებს. თითქოს სადღაც გარეთ არსებობს ადამიანი, ძალა ან სისტემა, რომელიც ჩვენს შფოთვას გააქრობს და პასუხისმგებლობას შეგვიმსუბუქებს. მაგრამ ზრდასრულობა იწყება მაშინ, როცა ვაცნობიერებთ, ყველაზე მნიშვნელოვანი საყრდენი საკუთარ თავში უნდა ავაშენოთ. ზოგჯერ ჩვენი ყველაზე დიდი შიში არა მარტოების, არამედ საკუთარი ძალის აღმოჩენის შიშია. რადგან როცა ვხვდებით, რომ არჩევანის ცვლილებისა და პასუხისმგებლობის უნარი ჩვენშია, ვეღარ ველოდებით მუდმივად მხსნელს. ესე იგი, მხსნელი არის ჩვენთვის რისიც გვეშინია იმის საპირისპირო, ანუ აი თუ მხსნელი იქნება, მე აღარ მეშინია. იცი რა არის? ფროიდს აქვს სადღაც მგონი ცივილიზაცია და მისი უკმაყოფილება ესე იწყება, რომ აი ადამიანმა იმ წუთიდან პატარა ბავშვი რო ჩასჭიდებს მამას ხელს, რაღაცა თითებს, აი იმ წუთიდან ეძებს ღმერთის იდეას და ესე იყო კაცობრიობა, რომელიც პირველი რო დადგა ამ ქაოსის წინაშე, ხა რო წარმოვიდგინო კაცობრიობის განვითარება, ნუ ისტორიაშიც როგორ ბნელა, მაგრამ ნუ მაინც რაღაცა ხო შეგვიძლია ავაგოთ გარკვეული კონსტრუქცია. ესე იგი სამყარო თავისი ქაოსით, სტიქიებით, ცვალებადობით, შიმშილი, ძალადობა და უცებ ადამიანი აქ, რომელიც უნდა გადარჩეს, ხო? ნუ ხა ადამიანს არ შეუძლია მთლიანობაში დაინახოს თავისი არსებობა, ადამიანს არ შეუძლია დაინახოს საიდან მოვიდა სიკვდილამდე, ნუ დაბადებამდე რა ხდებოდა სიკვდილის მერე, ხო? ადამიანი ხედავს იმ პატარა სივრცეს, სადაც იმყოფება ესეც ჩვენი ერთ-ერთი უბედურება, ესეთი ჩაკეტილი ცნობიერება, ხო? და აი იმ მომენტიდან ადამიანი რო ჯერ უსუსური დაუცველია და მგონია რომ ეგ მაინც ბავშვობაში ყალიბდება, იმიტომ კი არა რომ ტრავმულია, იცი ყველაფერი ტრავმულია, როცა შენ უსუსური ხარ, ყველაფერი აბსოლუტურად. და ეს ბუნებრივია. ეგ არის ბუნებრივი, როცა შენ არ შეგიძლია თავს ვერ იცავ, სუსტი ხარ და უცებ ვიღაცა დადიან დინოზავრები შენს გვერდით, რომლებიც დაგაბიჯებენ და გაჭყლიტავენ, გასაგებია რომ ეს უკვე ცნობიერებისთვის ტრავმაა, ხო? ფსიქიკა ესე მუშაობს, უცებ დაინახა, შეინახა და შეეშინდა და მორჩა ეს შიში ჩაიწერა რაღაცა იმაზე დისკზე და მუშაობს, ხო? ესეა მოწყობილი, ხო, ტვინი. და შესაბამისად უკვე გაჩნდა ალბათ სავარაუდოდ მან დიდი მხსნელის და ეს რელიგიებიც ალბათ მაგიტომ გახსნდა მარადიული რაღაცა მოლოდინი რომ ვიღაც მოვა და ნუ ეს ასე შემდეგ. ხა მერე ვითარდები და ხვდები რომ არავინ არ მოდის. მიხვდი? თუ გაგიმართლა და მშობელი ყავს ხო, მაგრამ მშობელიც ხშირად ხდება შენთვის ეგეთი დინოზავრი, ხო, პატარა რო ხარ, იმიტომ კი არა რომ ის დინოზავრია, შენ აღიქვავ. იმიტომ რომ შენ გინდა ის უარს გეუბნება, შენ შეიძლება რაღაც ქცევის გამო დაისაჯო, რომელსაც შენ ვერ იგებ რა არის, მაგრამ მისთვის ნუ ის სხვა ცნობიერებიდან და ამიტომ მე რაღაცა მტრის ხატიც ხდება, ხო? ყველაფერი არის, იმიტომ რომ შენ როგორი პატარა ცნობიერებაც გაქვს ბავშვს, ისე ხედავს სამყაროს და უფრო არის მტრული გარემო, იმიტომ რომ ბაღში წახვალ ვიღაცა ხელს კრავს, წაგაქცევს, სკოლაში მიდიხარ ვიღაცა შენზე ძლიერია, ვიღაცა გაბულინგებს, ვიღაცა ის და ნუ სულ გადარჩენაში ხარ, ხო? აქ უკვე არის მოლოდინი, ხო? მერე შენს გულში ეძებ ვიღაცას, მერე კითხულობ, მე რაღაც გმირებზე კითხულობ, რა მითებს კითხულობ, კინოებს უყურებ, იქ ზორო გამოვარდება რაღაც ეგეთი ხო? ჰერაკლე და ვიღაცეები, რომლებიც ესე ადამიანებს ეხმარებიან და მერე სულ ესე ხარ. მერე გასწავლიან, რომ შენ თუ კეთილი კარგი იქნები, ყოველთვის სიკეთეს გააკეთებ, შენ ღმერთი გვერდზე დაგიდგება. მერე არის ესე გოდება, ხო, მთელი ძველი აღქმა იობის, სადა ხარ ღმერთო, მე ხო ესეთი ვარ, ისეთი ვარ, სადა ხარ ღმერთო, რატო გამწირე და იობს ვერავინ ვერ გაამტყუნებს მანდ, იმიტომ რომ იობი იყო ესეთი თვალსაჩინო მაგალითი კეთილშობილი ადამიანების და ნუ კატოკივით გადაუარეს მიძლავის და ეშმაკმა ერთად რა. ხო და ნახე სალო, სანამ გონება მივა იქამდე რომ დაიწყოს ფიქრი, რა ფენომენია, რატო არის რომ როცა ვარ კეთილი მატყუებენ, ვარ განწირული, აი დააკვირდი რა, რაც უფრო ისეთი თავაზიანი ხარ, კეთილშობილი ხარ, კარგად აღზრდილი ხარ, რაღაცა შენი წესები გაქვს, ადამიანებს ცდილობ არ ეწყენინო, პირიქით დაეხმარო, სულ ხარ ისეთ გარემოცვაში, რომ ყველა ცდილობს რაღაცა გამოგიყენოს სათავისოდ. ბევრი გაშრომოს, მოკლედ, ან შენი გრძნობები სათავისოდ გამოიყენოს, ხო, დაგჩაგროს, ხო? არადა თითქოს ნორმალურია, რომ ხარ კეთილი. მერე ახლა იღლები ამდენი ჩაგვრისგან და უკვე შენი სიკეთე უკვე აღარ არის სიკეთე, ხო? ხვდები, რომ უკვე რაღაცა სადღაც აქ გაბოროტდი უკვე რაღაცა გაბრაზდი, გეწყინა და შენი წყინაც არავის არ აინტერესებს, ხო? ეს პირველი მეგობრობაში იწყება, რომ ხვდები, რომ გადაგაბიჯებენ და გაივლიან. ხო და სანამ შენ მიხვალ იქამდე, რომ ამაზე ფიქრი დაიწყო, რომ იცი რა, აი რატომ არის ესე, რატომ უთხრა, რატო დათანხმდა ღმერთი, მოდი იობის მაგალითზე ვთქვათ, რატო დათანხმდა ღმერთი ეშმაკს აი ამ თამაშში, ის ხო ღმერთია, ეს გავიგეთ რომ ეშმაკია, მაგრამ ის იმას რაში ჭირდებოდა შემოწმება, ნუ რა თავის თავში ქონდა პრობლემა, თუ ეშმაკს უმტკიცებდა რამეს, ამ დროს ჩვენ ვამბობთ, რომ მაღალი ცნობიერებაში არა არაფრის მტკიცება თან მან იცის ყველაფერი, როგორ დამთავრდება. ყველაფერი თან მაღალ ცნობიერებას აღარ ჭირდება დამტკიცება, ანუ ღმერთს არაფერში არ ჭირდებოდა. ეხა. ეშმაკისთვის დაემტკიცებინა, როგორი ერთგული იყო მისი იობი. წესით მისთვის ეს უნდა ყოფილიყო, ნუ რაღაც მოდი რა გაიარე რა, არ მაინტერესებს ან არც გელაპარაკები და ვსიო ხო. მაგრამ აი მერე ხვდები, რომ მაგ რაღაც გენიალურ მითოსში თუ ბიბლიურ მითოლოგიურ სიუჟეტში არის ჩართული ზუსტად აი ეს პირველი შეხვედრა, როდესაც შენ ხარ კარგი, თბილი ტკბილი გოგო და რაღაც და უცებ შენი არაცნობიერი ჩრდილი რო ამოვარდება და აი ამ შენ სინათლეს, რომელიც თითქოს თავისთვის არის, უცებ აი დაჩრდილავს, დაეჯახება, დაანოკაუტებს და უცებ შენ ცხოვრებაში იწყება რაღაცა ეს მთელი. კი, მაგრამ რა დავაშავე? ხო, რა დავაშავე და რაღაცა ძალიან ბევრ სიტუაციაში ლოგიკა არის მაგაში, ხვდები, რომ ადამიანს მართლა არაფერი არ დაუშავებია და გადაუარა ცხოვრებამ, ხო, არის ჩვენ ვიცნობთ კიდეც ეგეთ ადამიანებს. ხო, რეალურად და ამიტომ აი სანამ აქამდე მიხვალ, რომ გარეთ მხსნელი არ არის და არავინ არ არის, მართლა უნდა გაიარო ეგ გზა, რაც ადამიანიდან იობამდე და შემდეგ ქრისტემდე მოვიდა და მაგ სტატიაში ზუსტად ეგ დავწერე, რომ ჩვენ მუდმივად უკვე მერე რა ხდება, იცი? ჩვენი ტვინი ხო რაღაც ახალი პროდუქტი არ არის, ეს არის მილიონობით წლებით გამოცდილებას ატარებს გენეტიკა, ეს ყველაფერი კოლექტიური არაცნობიერი კაცმა არ იცის რა ფენომენია, საერთოდ რა მეხსიერება ცხოვრობს. იუნგი ამბობდა, რომ კოლექტიური არაცნობიერი ინახავს კაცობრიობის მთლიან მეხსიერებას და იქნებ კიდე რაღაც უფრო მეტს, ხო? კაცობრიობის მიღმა, საიდან მოდის ადამიანი, არავინ ვიცით, ხო? აი ამ ისეთ რამ ინფორმაციული დატვირთვა აქვს ამ კოლექტიურ არაცნობიერს კაცი ვერ გაერკვევა, კი არა ეშმაკი ვერ გაერკვევა შიგნით რა ხდება და ამიტომ სანამ აქამდე მივა ცნობიერება, ის მუდამ ეძებს მხსნელს და ამდენი რელიგიები, ამდენი მესია, ამიტომაც არის ყველა კულტურაში, ყველა ეპოქაში და შემდეგ უკვე გადმოგვაქვს ეგ რა თქმა უნდა პირად ცხოვრებაში, ქალისთვის ეს უფრო კომფორტულია, იმიტომ რომ რადგანაც მამაკაცი თავისი ამ რაღაც მასკულინური სხეულის გამო აღიქმება ძლიერად, თუმცა დადგა ისეთი ეპოქა მე-20 საუკუნე, როდესაც უკვე დავიწყეთ ფსიქიკაზე საუბარი, დავიწყეთ რაღაცების დანახვა და მივხვდით, რომ უბრალოდ მასკულინური სხეულია, მეტი არაფერი, ცნობიერება არის ცნობიერება, ერთნაირად უჭირს ყველას, შეიძლება ქალი ბევრად უფრო ძლიერი, ჩამოყალიბებული, კონცენტრირებული არსება იყოს, ვიდრე მამაკაცი, მაგრამ აქამდე მოსასვლელად რამდენი საუკუნეები დაჭირდა კაცობრიობას, ხო? ამიტომაც იყო პატრიარქალური დიდხანს საზოგადოება, რაც უფრო დაბალი იყო ცნობიერება, უფრო ეჯერათ, რომ მასკულინურ ტიპს, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო ხა გამოქვაბულში როცა ხარ, ვიღაცა ვინც უფრო ძლიერია და კარგად ურტყავს და თიშავს და კლავს, ხო, იმას აირჩევ, იმიტომ რომ გადარჩე, ან სულაც არ გინდა არჩევა, სხვა გზა არ გაქვს, მოდი ესე ვთქვათ, ხო, არის რაღაცა კიდე ძალა. ფსიქიკური ძალის გარდა არის ფიზიკური ძალა და როცა შენ ცოტა ჯუნგლების გარემოცვაში ხარ, შენი ახლა ფსიქიკური ძალები შენ იქ ვერ გადაგარჩენს. ფსიქიკურ ძალას შეუძლია მიგაღებინოს რეალობა რა. აი მაგალითად რო ხვდები რომ შენს თავს უბედურება გადაიარა, შენ 1000 რამის მსხვერპლი ხარ, უბრალოდ იწყებ ამის მიღებას, რომ ჭკუიდან არ შეიშალო. ფსიქიკას ეს შეუძლია ხვდები, მაგრამ ასე რომ ეს და კაცებზე გახსოვს ჩვენ სანამ დავიწყევდით პოდკასტს, შენ ახსენე, რომ დღეს ისეთი დრო არისო, კაცები არიან დაბნეულებიო, ვეღარ გაიგეს თავისი ადგილი, სად არის, რა არის, რა უნდა გააკეთოს. იმიტომ რომ საუკუნეების მანძილზე იმდენად სტანდარტულად, აი გაუცნობიერებლად ეს ვთქვათ, პატერნები მუშაობდა მათში, რომ ქალს, ნუ ქალი არის სუსტი, მოიყვან, ეტყვი, რასაც ეტყვი იმას გააკეთებს, ქალმა ხმა არ უნდა ემყოს, ქალი უნდა იყოს მორჩილი, კიდეა ხო გადმონაშთი ესეთი აზროვნების ქალებშიც, რომლებიც რაღაცებს ამტკიცებენ, მაგრამ უკვე მასიურად იმარჯვებს მაინც აზროვნება, ხო, მსოფლიოში ვიძახით, თორე არის რა კულტურები, სადაც ქალი ისევ შეზღუდულია და განსაკუთრებით რელიგია, რასაც უწყობს ხელს, იქ უფრო ძნელად ვითარდება. ხო და შესაბამისად მამაკაცი დაბნეულია, იმიტომ რომ იმან ესეთი გენეტიკური მეხსიერება აქვს, აღზრდა აქვს ესეთი, რომ ქალი რო ეტყვის, იმან უნდა დაუჯეროს, რასაც იტყვის უნდა დაუჯეროს, იმიტომ რომ ის მართალია, იმიტომ რომ ის არის მთავარი და უცებ ნახე რა ეპოქა მოვიდა, ქალი მიხვდა, რომ მეც შემიძლია ვისწავლო, მეც შემიძლია განვითარდე, მეც შემიძლია მქონდეს ჩემი ფული, მეც მაქვს ჩემი სურვილები და მეც შემიძლია ჩემს ხასიათზე ვიცხოვრო, როგორც მამაკაცები ცხოვრობდნენ მთლიანად ისტორიის მანძილზე. და ეს ყველაფერი ფიზიკური სიძლიერის გარეშეც მიღწევადია. აბსოლუტურად, დღეს აღარ მართავს აღარაფერს ფიზიკური სხეული, ნუ ახლა ცივილიზაციის მანდრა,. რაღაც იმაზე მაინც ვართ, ხო, რაღაც კონდიციამდე და კაცი აქ დაიბნა, იცი, დაიბნა, იმიტომ რომ მიხვდა, რომ შეხვდება ქალს, თითქოს ეს კოდია, რომ აი უნდა დაგემორჩილოს და ხვდება, რომ ეს ქალი ისე გესაუბრება, რომ ხშირად არც იცი რა უნდა უპასუხო. ხშირად ვერც მიყვები ლოგიკაში, ხვდები და ეს ჯერ მაინც ესა ეგო დამპარტავნება მუშაობს და მაინც მიუღებელია, იმიტომ რომ მაინც გინდა რომ პირველი იყო. ამის წინათ ვიღაცა წერდა, რომ 2030 წლისთვისო მინიმუმამდე დავაო ოჯახების შექმნის. ხო, და შობადობა, იმიტომ რომ და ბუნებრივია, იმიტომ რომ კაცი ვერ ეგუება ამ თანასწორ ქალს. ეგუება მხოლოდ ის კაცი, რომელსაც აქვს მაღალი ცნობიერება. ნახე როგორ არის. ეხლა რატო ქალებმა რატო დაიწყეს უფრო სწრაფად ტრანსფორმაცია? ესე იგი, იბრძვის ის, ვინც დაჩაგრულია, ესე არ არის? იბრძვის ის, ვინც უფრო სუსტია. ეხლა როცა შენ ძლიერი ხარ და კარგი ცხოვრება გაქვს, ნაკლებად ხარ კონცენტრირებული მაგეებზე და შესაბამისად ქალებმა ძალიან დაიწყეს ძიება, გადარჩენაზე ფიქრი დაიწყეს, ხვდები? იმიტომ რომ არ იყო მარტო რაღაცა ესეთი ბავშვის გაჩენის რაღაცა ესეთი ორგანო მხოლოდ და დამლაგებელი სახლში და საუკუნეების მანძილზე იყვნენ ქალები ამ ფუნქციას ასრულებდნენ, უხმო, უუფლებო, შვილი უნდა გააჩინო, დაალაგო, მოემსახურო და გაჩუნდე. არ გაჩუნდები და ნუ, კაროჩე, მაგრად მოგხვდება რა, ეს იყო ეხა ეს კაცობრიობაში ქალი რაღაცა ესეთი ეპოქები გავიარეთ, რომ კაცს ყველაფერი ეპატიებოდა და ქალი და დღემდე ეგრე არ არის, ახ შენ რო ახსენე ზოგიერთ კულტურებში და რაღაც სოციუმებში. კი ბატონო, მაგრამ ნუ ცივილიზებულ მხარეს აღარ არის უკვე და გიცავს როცა უკვე კანონი და კონსტიტუცია გიცავს უკვე ძალიან მაგარი რაღაცაა და შესაბამისად ეს შეუსაბამობა არის ეხა მოდი ესე ვთქვათ რა, მამაკაცმაც უნდა დაიწყოს ამაზე ფიქრი, მასკულინური და რაღაცა ისეთი კუნთების კაჩაობისგან უნდა ტვინის და რაღაცა უჯრედების კაჩაობაზე გადავიდეს და დაიწყოს ფიქრი, რომ თვითონ არ არის პირველი და ღმერთი და ყველაფერი და ქალი არის უპირველესად მისი პარტნიორი. და არა მისი მონამორჩილი და მისი სურვილების დამაკმაყოფილებელი რაღაცა არსება, როგორც აი ისლამში როა, რომ ქალს არა აქვს სული, ის არის მხოლოდ იმისთვის, რომ კაცები დააკმაყოფილოს და რაღაცა, ხო? და შესაბამისად არის ეს შეუსაბამობა და იქნება და ეს არის, მე ვიტყოდი, ევოლუციის ნაწილი. ცნობიერების განვითარების ნაწილი, იმიტომ რომ მაღალ ცნობიერებაში, როდესაც ამბობენ, რომ სქესის აღქმა არ არის, ეს ფიზიკური სქესის გაქრობა კი არ არის, ცნობიერება აბსოლუტურად ეკონტაქტება ცნობიერებას და არა რაღაცა სქეს და ძლიერი სულ და ასე შემდეგ, მაგრამ და ეს არის პიროვნული განვითარებაც ზუსტად. რა თქმა უნდა. რომ აი მართლა ეს სქესებს შორის კი არ ხდება ეს რაღაცა. რა თქმა უნდა და ურთიერთობა დგება უპირველესად ცნობიერებას შორის და სხეული კი საერთოდ დროებითია შენი სქესი კი არა, შენი სხეულიც კი რეალურად, ხო? ნუ ამას უბრალოდ ცნობიერება უნდა, მაგრამ აქეთ მიდის კაცობრიობა და ეხა რის გამოც ვიღაცები რაღაცა დაცემულები ღაღადებენ, რომ სამყარო ირყნება, აი აგვემართება მეორედ მოსვლა, არა, არაფერი არ ხდება, უბრალოდ მუდმივი ევოლუცია ეხა სწრაფი ტემპით წავიდა. ეხა ჩვენ არ გვიცხოვრია მე-18 საუკუნეში, ან თუ გვიცხოვრია არ გვახსოვს ყოველ შემთხვევაში და არ ვიცით რა ხდებოდა მაშინ, მაგრამ უბრალოდ ევოლუციური პროცესია, ცნობიერება იღვიძებს და შესაბამისად ხედვა იცვლება. თუ ხედავდი შენ ამხელა კვადრატს, ეხლა ხედავ დავუშვათ ხუთჯერ დიდს და შესაბამისად უკვე სხვა რაკურსით დაინახე, თუნდაც ეს ოთახი, ხო? და ამიტომ არის რომ ხო არის მგონი დარვინის ნათქვამია რომ გადარჩება არა ძლიერი ან სუსტი ან ოპტიმისტი, გადარჩება ის, ვისაც შეუძლია ეს, ხო, ადაპტაცია. ეგ არის რა, ყველაფერი არის ადაპტაცია და კიდე მეტ სიურპრიზს მოუტანს ადამიანის, სად საკუთარი არაცნობიერი, იმიტომ რომ ის არის დაუსრულებელი რაღაცა სივრცე, რომელიც შემოდის, იჭრება და შენ ახალ ეტაპზე გაყავხარ და ჯობია მიიღოს ეს ადამიანმა, ვიდრე დაუპირისპირდეს და მერე დაიმსხვრეს ამ ბრძოლაში. ხო, ეხლა მიღებაზე და აი ის შენი სტატუსის თემა, ნუ შენ ისეთ რაღაცები ახსენე ხა ეგ საერთოდ ცალკე პოდკასტის და სერიების თემა, ის იობის თემა, რელიგიის თემა. ეს ცალკე სასაუბრო თემა, უბრალოდ აი ერთი რაღაცა რო შემოვიტანოთ, ერთი განმარტება. აი შენ რო ახსენებ აი ეს რაღაც სულიერი მოძღვრებები, ეს რელიგიები, ისინი ხო მაინც აი ამაზე ეყრდნობა ამას, რომ უნდა მიენდო. ეს ღმერთი იქნება, ეს სამყარო იქნება თუ რაღაცა ძალა და. აი სად გადის ზღვარი ამაში, რომ მიენდო ადამიანი, იმიტომ რომ ესეც ძალიან დიდი ძალაა ადამიანში, ხო, მინდობა. და სად არის მინდობა და სად არის ვიღაცის ძიება? აი რომ ვიღაცა მხსნელის ძიება, აი ამათ შორის განსხვავება რაშია და რა დროს არ უნდა აგვერიოს ერთმანეთში? იცი რა არის, მხსნელის ძიება ნებისმიერ სიტუაციაში უტოპიაა, განწირულია. არ არსებობს მხსნელი. შენს თავში უნდა იპოვო. ნუ არა, ფაქტია რომ არ არის, თორე ვინმე შეხვდებოდა აუცილებლად, ხო? არ არის. ეხლა მინდობას, რელიგიურ მინდობას მე დღეს ძალიან ღრმად ვიაზრებ უფრო. სავარაუდოდ ვინც წერდა ყოველ შემთხვევაში, ეხლა ის არ არის რომ დღეს ყველა რელიგიაზე ლაპარაკობს, ხო? ვინც წერდა მაგას, ალბათ ეს ადამიანები გულისხმობდნენ მინდობას, რეალობის მიღებას და რეალობის მიყოლას. ანუ იყო, აი ნახე საინტერესოა, ხო? იყოს ნება შენი, მამაო ჩვენო შიროა, ხო? ეს ნიშნავს, რომ არის ისედაც ნება მისი, ეხლა არავინ დაიჯეროს, რომ თავის ნება აქვს მართლა, თუ დაკვირვებულია მიხვდება, რომ არაფერი ნება ადამიანს არ აქვს. არის ანუ ნება მისი, ანუ რაღაც ხდება შენ ცხოვრებაში, რომელიც შენ არ აგირჩევია, მაგრამ შენ ცხოვრებაში ხდება, ანუ ნება მისი, ხო? აი ეს მიიღე. ნუ წუწუნებ, ნუ გაურბიხარ, ნუ ცდილობ რაღაცა ეს მოთქმა გოდებით, უბრალოდ მიიღე. საუბარია ისეთ რამეზე, რისი შეცვლაც არ შეგიძლია. მიხვდი, ახლა მაგალითად ტრაგედია მოხდა შენ ცხოვრებაში, ან შენ სხეულს რაღაც დაემართა, ან იქით მიდიოდი, ჩაგეკეტა, ვერ წახვედი მიღებაზე. აი, მგონია რომ ეს მუდამ იყო, ეს ხმა მუდამ ისმოდა, რომ რეალობას მიყევი, დააკვირდი, რაც მერე უკვე აი მაგალითად კრიშნამურტმა აიყვანა რაღაცა ძალიან იმაზე გასაგებად, ძალიან დახვეწილად გადმოსცა, რომ მიიღე, ნუ ებრძვი, დააკვირდი, გააცნობიერე, რატო მოხდა, რატო მოვიდა, რატო დადგა შენს წინ და ამ გაცნობიერებაში ხდება შენი ტრანსფორმაცია. მგონია, რომ ეს იყო რელიგიურ ტექსტშიც და ღმერთზე მინდობა ჩემთვის ნიშნავს მიენდო ამ შენ საკუთარ არაცნობიერს, შენ აი ამ რაღაცაში შენ შიგნით წამოსულ ძალას, რომელიც თითქოს შენს ცხოვრებას რაღაცა დოზით წინ უსწრებს შენს გადაწყვეტილებებს და ეხლა ვინც უკვე დაკვირვებულია ხვდება, რომ ჩვენი სურვილები ნაკლებად აღელვებს აი ამ სამყაროს თუ ამ ღმერთს თუ ამ არაცნობიერს, მას თავისი გეგმა აქვს და ამ გეგმაში შედის მხოლოდ ერთი რამ, გაცნობიერდეს. არაცნობიერი გაცნობიერდეს, ანუ ის შენში არსებული ესეთი ხელუხლებელი ნაწილი გადმოვიდეს, გაცნობიერდეს და ინტეგრირდეს, რომ შენ იქცე სხვა პიროვნებად და მგონია, რომ ასე მიდის ადამიანი მესიისკენ, რომელიც თავად ხდება შემდეგ თავის ცხოვრებაში. ხო და ეს კიდე ცალკე თემაა ჩემი აზრით. ამაზე ესე ვერ გავჩერდებით, მაგრამ ქრისტეს მესიანიზმი ჩემთვის არის ზუსტად მაგის მჩვენება, რომ ქრისტემ აჩვენა ხალხს, რომ გახდით ის, რაც ვარ მე. თქვენი თავისთვის, თქვენი ცხოვრებისთვის, იმიტომ რომ ქრისტეს ცხოვრება არ იყო მარტივი, ხო? ჯვარს ეცვა, ცემეს, მოკლეს, აფურთხეს, აგინეს, ეხლა გაიარა ეს გზა. რატომღაც ამას არავინ არ უყურებს და ამბობენ, რომ აი რაღაცა სასოება მექნება ქრისტესი და ის ამაცილებს ყველა უბედურებას. იმან თავის თავსაც არ ააცილა და ნებისმიერი რელიგიური ტექსტი არის სწავლება. პატერიკი და სიმბოლო, რომ დაგანახოს და რახან არ ააცილა, გითხრა, რომ რაც გასავლელია ის უნდა გაიარო. აი მე ეს გავიარე და ანუ რაღაცა აიღო თავის თავზე საშინელი რაღაცა მომენტი. ხა წარმოიდგინე ეხლა ჯვარზე რო გაკრავენ და ეკლის გვირგვინს და ნუ რა ვიცი კიდე რა მექანიზმები ქონდა ადამიანს ხო წამების. და ამას არავინ არ უყურებს, ხვდები, თითქოს ეს გვერდზე გადეს და დაინახეს მარტო ქრისტე უკვე რაღაც ოლიმპოსზე, რომელიც ამბობს, რომ აი მე ქრისტე შენ ვერ გიხსნის უბრალოდ იმიტომ, რომ მთიდან გადმოგხედოს და ხელით. ქრისტემ გითხრა, რომ აი ზუსტად ესე გაიარე გზა, როგორც მე გავიარე, არ აიცილა, აი ნების მიღება ეგ არის, ხო? მან თქვა, რომ მოვიდეს, რაც მოსასვლელია, ეს არის ნების მიღება, ხო? მიიღო, იმიტომ რომ მას ეს ჭირდებოდა. ჭირდებოდა დაინახა, რომ ეს მისი გზა იყო. ეხლა ტანჯვა მაინც და მაინც ეგეთი არ უნდა იყოს, რომ მათრახები გირტყან, უბრალოდ ეს არის სიმბოლო ტანჯვის და ჩვენში ხდება ეს ემოციურ დონეზე, ხშირად ფიზიკურ დონეზე და ეს არის რელიგიური ტექსტები, თუ შენ საღად წაიკითხავ, გასაგებად გეუბნება, რომ ის რო შენ თავში გახსნა მესია, ანუ დაამთავრო ადამიანად არსებობა და რაღაცა წახვიდე ზევით,. სადაც არის მაღალი ცნობიერება, შენ უნდა გაიარო ეს გზა. აი ეს უნდა დაინახო ადამიანმა, ხვდები, და არა ის, რომ ეხლა მე დავემხობი, დავეცემი, არ შევჭამ, არ დავლევ და მოდი ღმერთო მიშველე. აუ ძალიან ადვილია, არ შეჭამო, არ დალიო. ძალიან ადვილია და ძალიან ძნელია ცნობიერება შეცვალო. ხო და აი რატო გვერევა ეს ორი რაღაცა ერთმანეთში? ადამიანებს ერევათ, რომელ ჯვარცმაზე ალაპარაკე, პატარა ტკივილიც კი ემოციური ატანა არ შეუძლია. და კი არა, მოკვლა გინდება ეგრევე ყველასი რა, გეზიზღება უკვე და გინდა დახოცო ყველა და დააკვირდი პარტნიორულ ურთიერთობას ორი ადამიანი სიყვარულს ეფიცება ერთმანეთს და პატარა დისკომფორტი ან უფულობა დაიწყება, ან შეიძლება ვიღაცა ავად გახდეს, მის გარეგნობას რაღაც დაემართოს, წონა მოიმატოს და ან დაკარგოს, ან და უკვე ეზიზღებათ ერთმანეთი, აღარ უნდათ, აუ ფუ, რას დაემსგავსა და მე ეს არ შემიძლია, რაც რაზე ვლაპარაკობთ, გეხვეწები, ჩვენ ერთმანეთს არ ვუყურებთ რაღაცა იმ მთავარი საკვანძო ადამიანური სიყვარულით, რომ გიყვარდეს მისი სული, მისი როგორც ადამიანური მოცემულობა და სულ გინდა რაღაცა ისეთ კრიტერიუმებში იჯდეს, რაც შენ სიამაყეს, რაღაცას ხო სულ ამისთვის გინდა პარტნიორი, რომ შენ რაღაც გაკლია და მოეფინოს. ხო, და ამ რაღაცა სრულფასოვანი გაიჩითო სადღაც, იმიტომ რომ მაგარი კაცი გყავს, არ მაგარი ქალი გყავს გვერდით და აი ამ ბოდვაში დარჩენილ პატარა ადამიანს რო ეხა ვერ გაუგია მის თავს რა ხდება და გასაგებია რომ მერე ეგეთი ადამიანებში ტკივილი შემოდის სტიქიასავით, უნდა გადაგიაროს, გაგანადგუროს, რომ ჩამოგეშალოს ეს ეგო, რომ ადამიანად იქცე და ამ ადამიანად ქცევას ვიღაცა ეძახის უბედურებას და კვდება ისე, რომ მე რატო, მე ეს რითი დავიმსახურე. ვიღაცა უფრო გონიერი ამბობს, რომ არ მაინტერესებს რითი დავიმსახურე, მოდი დავინახო რა მომენტში რა ხდებოდა და მივიღო და მერე ის მშვენივრად ხედავს როგორ ინგრეოდა ეგო ყველა ესეთი ტკივილის დროს. აი ზუსტად სატანჯველის შემცირება თუ გვინდა ეს არის მთავარი შემცირება. სატანჯველი მიიღე და ის მცირდება. ხო, სატანჯველს რო გაურბიხარ, ის მოგსდევს როგორც რაღაცა შენ კუდზე გამობმული, ხო, და ის არ დაგანებებს თავს სიზმარში შეხვალ, შემოყვება, გამოხვალ, გამოყვება, მიიღე და დაინახე რის გამო იტანჯვები. ყველა ტანჯვის უკან, მე ადრეც ვთქვი, ყველა ტანჯვის უკან დგას კონკრეტული აზრი. ნუ შენ უნდა დაინახო. მე უბრალოდ ხედავ არმიას ადამიანებისას, რომლებსაც არაფრის დანახვა არ უნდათ საკუთარი სიმართლის გარდა. და აქ არის უტოპია. ეს არის ჩიხი, ნუ განწირული ხარ. განწირული ხარ ყველაფრისთვის. ესე იგი შენ ცხოვრებაში ვერ შემოვა, ვერც სინათლე, ვერც ბედნიერება, ვერც სიმშვიდე. იცი, როცა შენ ამბობ, რომ მე თუ ეს სურვილი არ დამიკმაყოფილდება, მე დავждები და ვიტირებ, მე ვეუბნები, რომ იტირე რა. აი, იტირე, ეგ შენი არჩევანია რა, იმიტომ რომ მინდა შენი მინდა არ არის სამყარო რა, ძალიან ბევრს რაღაც უნდა და ეს მინდები რო იკვეთება, რა გამოდის მერე აბსურდი არაფერი, ხო? ნუ არის მომენტი, რომ შენი მინდა არაფერ შუაში აღარ არის და დარჩი ამ მინდასთან. ჯობია მინდასთან დარჩე იმ ტკივილით, ვიდრე ასდიო ამ მინდას და ხშირად ეს ტოქსიკური ურთიერთობები რა არის. ერთი მისდევს მეორეს, არ იღებს იმის უარს. აი რა არის, რო დაუკვირდი, აი რა ქცევა ადამიანს შენთან არ უნდა და ეხვეწები ჩემთან იყავი, აი რა იდეა რა დევს ამაში? ანუ შენთან იყოს, ხო დაჯდეს მერე, შენთან როგორც პიროვნებასთან არ უნდა. ანუ რამხელა შეურაცხმყოფელია წარმოიდგინე, რომ ვიღაცა, რომელსაც ჩემთან არ უნდა საუბარი, ჩემთან ყოფნა არ უნდა, ვეხვეწები, რომ დაჯექი რა. აი ეს რო დაინახო, რამდენად შეურაცხმყოფელია და ან რაში გჭირდება? შენ ხო მოსაუბრე გჭირდება? შენ ხო ტკივილის გამზიარებელი გჭირდება? შენ გჭირდება, რომელიც ხელს ჩაკიდებს და შენთან ერთად გაივლის ქარიშხალს, წყალდიდობას, კარგამინდს, მაგრამ შენთან ერთად და მარტო ლამაზი და ახალგაზრდა კი არ უნდა უყვარდე, უნდა უყვარდე არა ახალგაზრდა, არა ლამაზი, სუქანი, გამხდარი, რა ვიცი, ყველანაირი რო იშლები, ხო რა, ფულიანი, უფოლო, უსწავლელი, ნასწავლი სულ ერთია და აბა დაფიქრდეს ადამიანი, შეუძლია ამის ტვირთვა? ჩვენთან ნახე როგორ არის კულტურა, როცა ცოტა წინ რა, ტრადიციული ქართული ოჯახები როგორ ხდებოდა იმაში როა მარიტაში, გედია კარგი ბიჭიაო, გედია ცუდი ბიჭი არ არის, მაგრამ გედიაო ფული არ ქონდა ხო, ღარიბი იყო და ვსო მორჩა. დაამთავრა და ეს იყო მისაღები იმ საზოგადოებაში. ეს ციციქორი ხო სიმბოლოა იმ რაღაც ქართული რაღაც ამპარტავნულ მართალი ადამიანის, რომელმაც სულ იცოდა ვის რა ჭირდებოდა. ადრე ქრისტე რო ფარისევლებს ეძახდა, ზუსტად ეგ კასტა იყო. და ეს ხო ჩვეულებრივი ამბავი იყო, რომ ფული არ აქვს, ან გოგოს, ან ბიჭს, ან ის შეუფერებელი და მორჩა, ლაპარაკი არ არის, არავინ არ იყურება სულში და თვითონ რო ჭირდება, ყველა ლაპარაკობს, რომ აი ადამიანის სული, ჩემი სულია მთავარი, აი რატო ვერ ხედავს, როგორ მიყვარს, ვერავინ ვერაფერს ვერ ხედავს. გარე რაღაცა ფასადების გარდა და აქ ყველანი ერთნაირები ვართ, ეს უნდა დავინახოთ რა. იმიტომ რომ ყველანი გიჟებივით ვეძებთ გარე რაღაცა ფულს, დიდებას, ძალაუფლებას, რაღაცა სილამაზეს, ყველაფერს ხელოვნურს, ჩასაცმელს, ნივთებს, იმიტომ რომ მანდ ყველა ერთნაირები ვართ რა, უბრალოდ ვიღაცა ვიღაცაზე მეტი როა, მერე იწყება ეს დრამები და დრამა-ქვინობა, რომ აი მე რაღაც თორე აბსოლუტურად ყველა ადამიანი ერთნაირია და ეს პროცესი არ გაჩერდება, თუ ვიღაცა არ გამოეღო, არ გაჩერდა და არ თქვა, რომ მე მიღწევა კი არ მინდა, ეხ ჩემი სურვილის დაკმაყოფილება კი არ მინდა, მოდი დავინახო რა ჯანდება ხდება ჩემს თავს. როცა შენ ფიქრობ, რომ ფსიქოთერაპია ან აღმოსავლური აზროვნება იმისთვის არის, რომ შენ ეხა მიხვალ და ამ სურვილს დაისრულებ, შენ უკვე უტოპიაში ხარ. ეს აბსურდია. შენ ვერავინ ვერ დაგილაგებს ვერაფერს, შენ უბრალოდ ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღო მაშინ, როცა გინდა ბოლოს და ბოლოს გაიგო ვინ ხარ. რა ჯანდაბას აკეთებ ამ სამყაროში და რატო ხარ ესე ჩართული საერთო კომპიუტერზე მიერთებული, რომ შენი არაფერი გაგაჩნია. პატერნების ჩვეულებრივი ნაკრები ხარ და აი პოსტი რაზეც დავწერე ეგ არის ზუსტად ეს არის ზოგადი პატერნით აზროვნება, რომ ნუ მოვა ვიღაცა მესია, რომელიც და დღეს ინტერნეტის ეპოქაში კარგად გამოჩნდა რა სიმახინჯით ცხოვრობს ადამიანი. ადრე ყველაფერი დამალული, დაფარული იყო, ეხლა აღარაფერია დაფარული და ჩვენ ვაწყდებით მთელი მსოფლიოს მასშტაბით, აი ამ რაღაცა ძიება, ამ რაღაცა მესიების და მხსნელების და ძლიერი კაცების თუ ქალების რა მასშტაბის უთავმოყვარეობასთან მიყავს ადამიანის ქცევა, ხო? აი ხო უყურებ ხოლმე დუბაის ფართები, გოგოები რო ჩადიან რა ხდება ხოლმე და ყველგან ხო აი მონაკო, დუბაის ესკორტნიცებს ეძახიან დღეს მაგათ ხო? აი ეგ თემა არის, ხვდები, აი ეგ ძიებას რამ როგორი ტრაგიკული შედეგებამდე მიყავს მერე ადამიანი. მერე ხარ თუ შეიძლება ყველაფერი გაქვს და მაინც ხვდები რომ არაფერი არ არის. ხო, მაგრამ მაგას ცოტა გვიან ხვდები. მალევე ვერ ხვდები მაგას, ცოტა გვიან. ან შეიძლება მიხვდე, მაგრამ ცალო, აი მალე რო ვერ ხვდები, ეგ ხო არის იმის მანიშნებელი, რომ რა მასშტაბით დაბინდული ცნობიერებით ვიბადებით. მე რო წეღან ცნობიერების სიმაღლე ვთქვი, ჩვენ ვიბადებით ეგრე. ეხა რატო, როგორ, ვისგან, რისგან მე არ ვიცი, ეს ევოლუციის ნაწილია და ჩვენ მართლა რაღაც იქიდან შევიქმნით მოლეკულიდან და ამიტომ ვართ აქ თუ ვიღაცამ შექმნა, მე ეს არაფერს არ მაძლევს, ხვდები ამაზე ფიქრი. ფაქტია, რომ ეს მოცემულობაა და მე მინდა ამ მოცემულობიდან ამოვიდე, ეს არის ჩემთვის მთავარი რა, თორე ის რომ ადამიანი ტანჯული და ტრაგიკული პერსონაა, გავიგე, მაგრამ მე არ მინდა აქ დავრჩე, ხვდები? მე მინდა ვიპოვო აქ გამოსავალი. და შენ ამბობ, რომ ყველაფერი სისულელეა სიყვარულის გარდაო. ერთ-ერთ ხო, აბსოლუტურად. ნაწერში წავიკითხე, ხო და არ მახსოვს რას მოაყოლე ეგ. რა ამბავს თუ რა ისტორიას. ჩემ მეგობართან ვიყავი ამას წინათ და ჩემი დაბადების დღის წინა დღე იყო და ჩემი ბავშვობის მეგობარია, ძალიან მიყვარს. აი რაღაცა ძალიან დიდი ბავშვობა გვაქვს ერთად გატარებული და ეხა აღარ ცხოვრობს საქართველოში, დროებით არის ჩამოსული, გადავიდა გერმანიაში, ეხა მიდის და რო ვსაუბრობდით, რაღაც გავიარეთ ის ბავშვობა ერთად ყველაფერი და უცებ მივხვდი, რომ მიდის, სულ მიდის და მისი გონება მთლიანად იქ იყო წასული. მე როცა გავიაზრეთ ერთად გატარებული პერიოდი და ძალიან ბევრი ხალხი, რომელიც ზოგი ცოცხალიც აღარ არის. და რო უსმენდი, მიყვებოდა რაღაცა ეხანდელ ცხოვრებაზე, ის მივხვდი, რომ იმდენად აზრს კარგავს ყველაფერი. შეჯიბრი, წყენა, მე შენგან ეს მეწყინა, ეს მინდოდა, ეს არ მინდოდა, ეს ცუდად მახსოვს. აი ისეთი ბოდვა იყო ეს ყველაფერი და ისეთი ბედნიერება იყო, რომ მქონდა საშუალება ამ გოგოსთან მჯდარიყავი და აი განმეცადა ეს ისი ბედნიერება, რომელსაც აი მასთან ერთად ბავშვობაშიც მქონდა. მერე რაღაცა პერიოდი ძალიან კარგი მეგობრობა გვაქვს, აი მძიმე პერიოდები სულ ერთად რაღაცნაირად გადატანილი გვაქვს და უცებ ყველაფერმა იმდენად აზრი დაკარგა და იმდენად მივხვდი, რომ. ყველაფერი იყო აი ის, რასაც ურთიერთობა, რასაც ვგრძნობდი. აბსურდი იყო ნონა ხიდაშელი მთელი თავისი რაღაცა ვიღაცი მიღწევები და აი რა ბოდვა იყო ჩემი თავი დავინახე ისევ იქ დასაწყისში. 16, 15, 14 წლის რო ვიყავი და ეს დანარჩენი აქეთ განდლილი ცხოვრება მაშინ რო ვფიქრობდი რაღაცა მეგონა რომ მწვერვალები უნდა გადამეარა დედასთან ვომობდი მამასთან ხალხთან შეჯიბრი ვიღაცა ცუდი ვიღაცა კარგი და წამში გაქრა ეს ყველაფერი ხვდები, იმიტომ რომ უკვე 16 წლიდან 52 წელი უკან არის ეხა დღეს ჩემ ცხოვრებას ვხედავ უკან, იმიტომ რომ რაღაცა სიმშვიდის ეპოქა მაქვს, აი როლში აღარ ვარ ცხოვრების. და მაშინ რო ვხედავდი, დიდი ამბიციით, დიდი ეგოთი. დღეს რო დავინახე, რომ ეს ყველაფერი იყო აბსურდი, რომ დღეს დედაჩემის და მამაჩემის ერთი შეხედვა და საუბარი მირჩევნია ყველაფერს აბსოლუტურად, რა ომიც მე მათთან მქონდა და მეგობრებთან თუ ყველა ჩემი ბავშვობასთან თუ ნებისმიერ შეყვარებულთან, აი ის წამი, რომელიც იყო კარგი და დანარჩენი ყველაფერი იყო ბოდვა. აბსოლუტურად ყველაფერი იყო ბოდვა და რო წამოვედი მისგან, უცებ მივხვდი, რომ მიდის, ნუ ეხლა ეს გერმანიაში რომ მიდის, ამაზე კი არ არის საუბარი. ზოგადად ყველა მიდის ჩვენი ცხოვრებიდან და ჩვენც მივდივართ საბოლოო ჯამში ვიღაც ყველას ცხოვრებიდან და რჩება ერთადერთი რამ. სისავსე, რომელსაც იმ მომენტში მე სიყვარული დავარქვი რა. აი ამ ყველაფრის მიღმა, როცა უკან მოიხედავ და ხვდები, რომ რატო, რისთვის მჭირდებოდა ეს ომი, რისთვის მჭირდებოდა აი ეს ყველაფერი. არ ვიცი და მაშინ დავწერე ის ისეთი რაღაცა სევდა გამომყვა და თითქოს ზემოდან დავინახე ჩემი თავი, ჩემი გზაც, ჩემი განვლილი, ჩემი სულელური ეგოცენტრული სურვილები და ფიქრები და მთელი ფსიქოლოგია, ფილოსოფია. მეთქი ჯანდაბამდის გზა ქონია ამ ყველაფერს, აზრი არაფერს არ აქვს. აი იმ სისავსე რო შემოდის ადამიანთან რო ზიხარ და ხვდები რომ არაფერი არ გინდა. აი ეს მგონია მე დღეს სიყვარული რა. ისეთი ემოცია, ხო ცოტა ცრემლები მაქვს თვალებში, ძალიან ემოციური. იმ დღეს სხვათა შორის ჩემთვის ეს ძალიან ემოციური იყო. და მერე დავიკიდე, მეთქი არ გინდა ემოციებში წასვლა, მაგრამ აზრებით აქ ვარ, ესე ვხედავ დღეს. ხანდახან ისეთი რაღაცები მგრის ემოციებს. ეხლა ეს არ იყო ისეთი რაღაცა, რომ რატომ მომგვარა კაცო, ესეთი არ იყო ნამდვილად, მაგრამ აი ადრე არ ვიყავი ესეთი და ეხლა სენტიმენტალური გახდი. ეხლა ისეთი სენტიმენტალური გავხდი, ხო? აი ხანდახან აი ვუსმენ ხოლმე სტუმარს აქ სტუდიაში და ხო იცი ხა მე მაინც ბევრ რამეზე ვფიქრობ, ეკითხვა რაღაცა, თან გისმენ, თან კიდე რაღაც კითხვები მინდა მაყურებელზე ვფიქრობ. რაღაცა ბევრი მოსმენა დაიწყე და სხვა რაკურსით დაიწყე სამყაროს დანახვა და მაგან მოიტანა ეგ სენტიმენტები კი. და ეს სენტიმენტებიც რა კარგია, აი ჩემთვის ისეთი სასიამოვნოა. აი ხანდახან მიფიქრე რომ რა მაგარია ისე მიყვარს ჩემი საქმე, რომ აი ამ ეხ შენ ხო იმან მოგვარა ის ბედნიერების და სიყვარულის განცდა და მე ეხა აი ამ წამმა რომ რა მაგარია. სად რას დაიჭერს ხო, არ იცი და მართლა რაზე ვნერვიულობთ ხოლმე, აი რა გვგონია. ეხლა მთელი ჩემი სადარდებლები დღეს დილას რო გავიღვიძე და რაღაცებზე ვნერვიულობდი, მართლა აი ზემოდან შევხედე. არაფერი არ არის, არაფერი არ იყო, არც ჩემი სადარდებელი. ვდარდობდი, იმიტომ რომ ეგო მკლავდა და ეგოს რაკურსით უყურებდი, თორე რა იყო, ჩვეულებრივი ცხოვრება იყო. ან რა ეჯიბრები, ვის ეჯიბრები, ვის უმტკიცებ, რას უმტკიცებ, ადამიანთან გინდა რომ სითბო გამოხატო, ვერ გამოხატავ, იმიტომ რომ ვაიმე რამე იფიქროს რაც უნდა, თუ ძმა ხარ, მიდი გამოხატე, გაიარე, წადი რა, გინდა გაუღიმო, გაიღიმე, დაიკიდე, ხა ის როგორ შეგხვდება, არ შეგხვდება, იმიტომ რომ ადამიანები მოჭიმულები, დაკომპლექსებულები არიან და ძირითადად ვერ გიღიმენ, იმიტომ რომ ყველა ფიქრობს, რომ რაღაცა არ ვეგონო სუსტი, ნუ ჯერ ხო ესეა მიჩნეული. ყოველ შემთხვევაში ჩვენთან ეს არის. რაც უფრო ცივი ხარ, თითქოს უფრო ტიპი ხარ და ხო, და პატივს გცემენ და დაიმსახურე ხო, ბოდვა რა, აი როგორი ბოდვა აი ყველაფერი, იცი, უკვე ხო, რა თქმა უნდა. ფიქრითაც აღარ მიუყვები, აღარ ამ ბოლო დროს საერთოდ სოციალურ ქსელებს აღარ უყურებ. რატომ? აღარ აბსოლუტური ბოდვა, აბსოლუტური სიყალბე, არ უსმენ არავის. ყველაფერი ტყუილია, ხვდები, იმიტომ რომ არავინ არ ცდილობს ტრანსფორმაციას, ყველა ცდილობს თავის წარმოჩენას, რაღაცა პლატფორმის შექმნას, რომ რაღაც თავის რეალიზაცია გააკეთოს და. თითქმის არც გვხვდებიან ადამიანები, რომლებიც მართლა ხვდები, რომ რაღაცას ხედავენ, რაღაცას იგებენ, იმიტომ რომ ეგ მომენტალურად იგრძნობა. რაღაცნაირი თავმდობალი ხდება ადამიანი, სხვანაირად გესაუბრება უკვე, ან ნაკლებად საუბრობს, გისმენს, სხვანაირად დაბნელობას ხედავ მის თვალებში. ეს არ არის, ხვდები, რაღაც ეს თვით დაჯერებული პატარა გამოდიან და იცით, აი ახლა მე თქვენ ვის რა უნდა მისცე ფორწები ის ვერ გაგიგია შენს თავში რა ხდება, მერე ეს ამხელა აგრესია, ეს პოლიტიკური დაპირისპირება, ეს ამხელა აგრესია. გუშინ შევებადი და უცებ აი რაღაცა უცებ რომ Google-ში რო ინფორმაციები ხო იცი რაღაცას წერდი და უცებ ამოვარდა 14 წლის 28 წლის ქალი გაუპატიურეს, ეგრევე გავედი, ნუ აი ამდენის ატანა მართლა აღარ მინდა. მე მართლა აღარ შემიძლია. შემიძლია, მერე ყველას ყველა ეზიზღება, ყველა ყველას ვის ახლობს, კერძოდ ადამიანი ვინ არის? ყველა ვიღაცა პარტია, რელიგია, ტრადიციები, არატრადიციები, მე შენ თავს გაგიხეთქავ იმაზე რა თქვი, ამაზე რა თქვი. გაგიჟდა, თითქოს ამოინთხა ეს ჩვენ ხო ესე ყველა, ნუ ვაფშე მსოფლიოა გაგიჟებული, მაგრამ ქართველებზე ვიტყვი რა. ეს ყველაზე მორალს ამოფარებული, წესებს ამოფარებული, იქ ხო დუღს ეს ნეგატივი და შენ ამას უარყოფ და ნუ ის გაგიჟდება მერე და ამოვარდება ომიც, ეს არის კოლექტიური ამონთხევა ცნობიერის და აქ ხო იყო სულ ეს ქართველი ეს ტრადიციული ვაჟკაცის და უცებ ამოვარდა და გავიგეთ, რომ თურმე ტრადიცია და მორალი კი არა, ელემენტარულ ადამიანობასთან არაფერ არის, ზიზღი, აი მოცულია ხალხი, უცებ რაღაცას ეტყვი ადამიანს და უცებ ებერება ეს, ანუ ცნობიერებამ კი ვერ მოასწრო, გადახარშვა რა უთხარი, მომენტალურად მოხვდა ემოციაზე, იმიტომ რომ მხარია და გაგიჟდა და ვსო, ეგრევე თვალებზე ლიბრი წამოვიდა ეს კოლექტიური არაცნობიერი წყვდიადი და ადამიანი გახდა მონსტრი, ლანძღვა, გინება, ცემა, ტყება, მოკვლა. აი რა არის რა ვიკითხოთ ეს რა არის მართლა ეს ცხოვრება ორწამიანია. ხო, ორწამიანია და მართლა გაკლდება და ისეთი ბრმა ხარ, რომ იქ 17 წლის ბიჭი მოკვდა, იქ 20 წლის, იქ 30-ის, იქ 40-ის, იქ 5-ის, იქ 80-ის, შენ კი ვერ ხვდები, რომ რომელიღაცა შენ იქნები ხვალ. ესე რომ გაცლის სამყარო, გონია რომ ეს ვიღაცები კვდებიან და შენ უნდა გააგრძელო ესე რა რაღაცა დუღილი. აი ეს არის ადამიანის სიბრიყვე, ხვდები? ერთ მშვენიერ დღეს შენზე დაწერენ რო აღარა ხარ. და შენზე შენ გაქრები, აი მაგ პოზაში ყვირი ხარ, კივი ხარ, თავი ღმერთი გგონია თუ სატანა თუ რაღაცა პრეზიდენტი თუ დამლაგებელი, მაგ პოზაში მოკვდები ზუსტად და ისეთივე ბრიყვი მოკვდები, როგორიც დაიბადე აზრი. და ცხოვრობ კიდე მერე იკლავ თავს და გიждები, ასკდები გულს. მე მაგალითად არ შემიძლია. მე სულ ვცდილობ ჩუმად ვიყო, წყნარად ვიყო, დავიკიდო, მე ესე ნერვიულობით არ შემიძლია ცხოვრება, ხვდები? მირჩევნია არ გავიგო, არ წავიკითხო და ჩემ სირგლივეს თუ ადამიანი მოვა დავეხმარო, მაგრამ ის რომ ეხლა მე ადამიანს შევყვე სადღაც ომში და რაღაცა მხარე გავხდე და რაღაცების ვიღაცების განსჯა და ის დავიწყო, ბოდოაა ეს საერთოდ სხვა სამყაროა რა, ეს უკვე ჩემი სამყარო აღარ არის. და ვცდილობ იმ მცირე ადამიანებთან ვიკონტაქტო, ვისთანაც დიალოგი გამომდის, რომ რაღაცაზე ვფიქრობთ, რაღაცაზე ვსაუბრობთ, ანუ ვაფშე არ ვსაუბრობთ რა, იმიტომ რომ გწამლავს ინფორმაცია, შენ ტყუილად გონია რომ შენ ამის გაცხრილვა შეგიძლია, არ შეგიძლია. შენ შეიძლება გაიღვიძო მშვენიერ ხასიათზე, უცებ ტელეფონი გახსნა, რაღაცა წაიკითხო და ვერც კი მიხვდე მთელი დღე როგორ გაგიფუჭდა რა. ხო, ეს ძალა აქვს ზუსტად სოციალურ ქსელს. ისე ისრუტავს გონება ყველაფერს, ისე ისრუტავს და მერე ამბობ, რომ ტვინი არ მასვენებს, სად გავიქცე, სად გაიქცევი, ნაგვით რო ივსებ თავს ყოველ დღე და ყოველ დილით რო გამოდიხარ ეხლა რომ აბა ვინ ვცემო და ვინ მოვკლა და ვის მოვერიო და ვინ დავჩაგრო. რა არის შენი ცხოვრება? ესე იგი, რა საინტერესო, მაინც ამ პიროვნული განვითარების გარშემო ვტრიალებთ, რაზეც არ უნდა ვისაუბროთ, ხო? მეტი არაფერი ადამიანი არის მთლიანად რაღაცა პროდუქტი განვითარების, ცვალებადობის. ხო და ეს არასდროს არ მთავრდება. აი რა, რა ვიცი, ნუ სანამ ტვინი მუშაობს და სანამ ადამიანი არ დამთავრდება და მერე დაამთავრებ ალბათ და ადამიანიც აღარ იქნება. ხო. ნონა, შენთან საუბარი ყოველთვის ძალიან საინტერესოა, აი სასიამოვნო. ძალიან სასიამოვნოა. რაღაც ემოციების მომგვრელი და ნამდვილი. ხო, კიდე რაღაც ძალიან ბევრი რაღაც მაინტერესებდა ავთენტურობაზე. დღეს ხო ჩვენ მაგას ვამბობთ და ვცდილობთ, რომ ვიყოთ ავთენტურები, მაგრამ რა არის რეალურად ავთენტურობა, როცა მართლა პროდუქტი ხარ ამდენი რაღაცის გარშემო ავთენტურობა მაშინ გამოჩნდება, როცა ეს ყველაფერი გაქრება, ასე რომ ჯერ ლაპარაკი ზედმეტია ავთენტურობაზე. დანარჩენზე მოდი შემდეგ პოდკასტში ვისაუბროთ. კიდე რო გავა ერთი სამი თვე, დიდი ხანი ვერ მოვიცდი. ძალიან დიდი მადლობა ნონა ხიდეშელი იყო, ჩემი სტუმარი. რა თქმა უნდა ველოდები თქვენგან შთაბეჭდილებებს, დაგვიტოვეთ კომენტარები. ასე მივხვდები, როგორი პოდკასტები გაინტერესებთ, როგორი სტუმრები გაინტერესებთ და როგორი თემები. და გთხოვთ, გამოიწეროთ ჩვენი არხი, თუ ხართ ჩვენი ერთგული მაყურებელი. მადლობა და ერთი კვირით გემშვიდობებით.